ზაალ, შეიძლება დამრჩა ასეთი, რომ ნიკა მელია მიცის, ვინ შეიძლება იყოს ადამიანი, ვინც მის ნაცვლად გირაოს შეიტანს. ეს ინფორმაცია პარტიისთვის ცნობილია? არა, ჩვენ არ ვიცით, ვინ შეიტანს ნიკა მელიას ნაცვლად გირაოს, მაგრამ ფაქტია, რომ პროკურატურა აპირებს, რომ გადაუხადოს ნიკა მელიას გირაოს. 40000? ხო, ნუ ასეთი, ხოსტო ეს ჩანს, ეს გამოჩნდა დღეს. ჯერ დაიწყო დილა იმით, რომ გარკვეული მედია საშუალებების მხრიდან, ესე იგი, მუდმივად დაიწყო მუსირება იმ თემამ, რომ აი ვინმე რო შეიტანოს, ვიღაც მითიურმა ადამიანმა რო შეიტანოს ნიკას მაგალითად. ასეთი კითხვები იყო. კი, ასეთი კითხვები იყო პირდაპირ მესიჯი. პირდაპირ ეს გზავნილი იყო, რომ ვინმე რო შეიტანოს ნიკას მაგივრად, რა მასში რაშვებით, ხომ? აი ეს თემა მუსირებდა, დაგვაფიქრა ძალიან ახლა, რომ რატო გაუჩნდა რამდენიმე მედია საშუალებას ერთდროულად აი ეს კითხვა. Ну, შემდეგ ეს ყველაფერი გასაგები გახდა, როდესაც პროკურატურის ბრიფინგი გამართა, პროკურატურის განცხადება გავრცელდა და გასაგები იყო, რომ ნიადაგი მზადდებოდა იმისთვის, რომ არ დავარღოთ კანონს თუ ვინმე სხვა შეიტანს. ეს განცხადება გაეკეთებინა და შესაბამისად, ну, გასაგები გახდა ყველაფერი, რომ პროკურატურა ფიქრობს და აპირებს, რომ ეს ვიღაცა შეატანინოს ეს თანხა. სწორედ ამას მოყვა შემდგომ ნიკას ბრიფინგი და მე ვფიქრობ ძალიან დროული იყო, იმიტომ რომ ეხლა ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს კონკრეტული სახელი და გვარი ხო გამოჩნდება ვინ შეიტანა რა, ეხლა ეს დამალულად ინკოგნიტო ადამიანი ხო ვერ შეიტანს, კონკრეტული სახელი და გვარი გამოჩნდება და იმ ადამიანს მე ჩავყვებით ბოლომდე ვინ არის ეს ადამიანი, ვინც ეს გააკეთა. თან მეორე ფაქტია, რომ თქვას რომ არის ნიკას გულხურვალე გულშემატკივარი, არ ვიცი. არა, ვერაფერ იქნება ნიკას გულხურვალე გულშემატკივარი, იმიტომ რომ ეხლა ნიკა მილიონჯერ გან ცხადა ამ ბოლო დღეების განმავლობაში, რომ ის ადამიანი, ვინც ამას გააკეთებს, არ არის ჩემი გულშემატკივარი. ეს ადამიანი არის პირიქით ხელისუფლებასთან შეკრული ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ აი ესე ამღვრიოს ახლა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ნიკამ ღია თქვა, არ გადაიხდი, არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ. ეს არის მოცემულობა, რომელიც დღეს დგას. ქართულმა ოცნებამ თვითონ შეიყვანა ამ ჩიხში საკუთარი თავი. საკუთი იმ როდესაც განაცხადა, რომ ერთ კვირას აძლევს ნიკა მელიას, რომ გირაო გადაიხადოს, ხო? ეხლა დგანან და ეძებენ გამოსავალს შეკრული ვითარებიდან, იმიტომ რომ ზუსტად ამ მდგომარეობაში ეხლა ქართულის მარჯვნი წახვალ მოკვდები, მარცხნი წახვალ მოკვდები. ანუ ორივე გზა ამისთვის არის ძალიან ძვირი. ხო, გირაოს გადახდის ვადა აქვს ნიკა მელიას, თუ არ გადაიხდის პროკურატურა კანონის მიხედვით იძულებულია ის დაიჭიროს. კი. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. ასეთ ნაბიჯს უნდა არა კანონის ძალით დაკავებაზე აქ საუბარი. აქ არის საუბარი პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ეხლა ეს საქმე საერთოდ უკანონ გარეშე არის გასული, რაც ეხლა გავრილოვის თემაზე დავიდა. კანონი უკანონოა და ამიტომ არ ვიხდი იგებათ. ხო, შეიძლება რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ უკანონოდ გდებენ ბრალს რაღაცაში და კიდე გავალდებულებმა გირაო გადაიხადო, ბუნებრივია შენი რეაქცია არის, როდესაც მართალი ხარ ამ საქმეში, ხო, არ დაემორჩილები ამ სასამართლოს, არ დაემორჩილები ამ პროკურატურას და ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში ნიკამ. მაგრამ ეხლა როდესაც ქართულის ფიქრობს, როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ორცაც შუა არის ახლა, ხო? არ დააკავოს ნიკა და უკან წაიღოს თავისი, შეიძლება სუსტი გამოჩდეს, ხო? დააკავოს და ამას ძალიან ძიმე პოლიტიკური ფაზის გადახდა მოუწევს შემდეგ, ხო? ნიკა მელი არის ყველა ეს დიდი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე და შესაბამისად, ნუ არ ეხა მისი დაკავება არ არის იოლის საქმე, ამიტომ ეხლა ეთყობა იფიქრეს აი ეს ვიღაც მითიური პერსონაჟი რო იპოვონ ვიღაცა, რომ ნიკას მაგერად გადაიხადოს თანხა. მაგრამ მე მგონი ეს თემაც უკვე იმდენად აქტუალური გახდა, ალბათ უკვე ამაზეც ვერ წავლენ და რაღაც კიდე რაღაცა მოსაფიქრებელი ეკრება ახალი თემა. ანუ ხვალ პოლიტიკურად საინტერესო დღეა ნამდვილად, თქვენ ახსენეთ რომ ორი არჩევანი აქვს ქართულ ოცნებას, ნიკა მელია ამ თავის გადაწყვეტილებით, თქვენ თქვით რომ ქართულმა ოცნება მიიღენა ჩიხში საკუთარი თავი, მაგრამ ნიკამაც გარკვეულ ძილად რადიკალური ნაბიჯი გადადგა, რომელიც პოლიტიკურ პროცესს ცვლის ან ასე ან ისე. ნიკამ გადადგა ერთადერთი სწორი ნაბიჯი, მე თუ მკითხავთ. ერთადერთი სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ეხლა ნიკას რომ გირაო გადაეხადა, ეს ნიშნავდა იმას, რომ დიახ მე ვაღია, ეხლა იმ ბრალს ვაღიარებ, ბრალს მე მიყენებთ, ხო? გავრილოვის საქმის გამო რომ მე რაღაც აბსურდულ ბრალდებას ვიყენებ, მე ვაღიარებ და ვიხდი გირაოს, რომ ციხეში არ ჩავჯდე, ხო? და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ნიკა მიიღო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეხლა ნებისმიერი სახის, ესე იგი, რაღაც დათმობაზე წასვლა ქართულის თემასთან, ეს ნიშნავს, რომ საკუთარ პრინციპებს უღალატო და საკუთარ თავს უღალატო. და ბუნებრივია, ასე მოიქცევა ყველა ის ადამიანი, რომელიც პასუხისმგებლობას გრძნობს ამ ქვეყნის მომავალზე და ამ ქვეყნის ბედზე და ამ ქვეყნის ფარინდო დღეს. სამაჯურის როლის ღიდან ნიკას გაცნობიერებული ქონდა, კაც შედავდით ახლა ჩვენ პრინციპში უკან სკრინზე და გაცნობიერებული ქონდა ალბათ ეს არჩევანი, მაშინ სკეპტიკოსებმა დასვეს ასეთი კითხვა, რომ ეს ნიშნავს პროცესების ქუჩაში დატოვებას და ხვალ თუ ნიკა დაიჭირეს მაგალითისთვის, ეს პარტიის პოზიციებს ასუსტებს, ქუჩაში გადაყავს პროცესი თუ პირიქით აძლიერებს. ბუნებრივია, ახლა
ნიკას დაჭერა, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან სერიოზული ამბავი. Да, ратко онда ჩვენი აქტიურობაც უფრო სხვა მიმართულებით წარიმართება, რატკმა უნდა ეს ქუჩის მიმართულებაც რატკმა უნდა აქტიური გახდება, იმიტომ რომ ახლა როდესაც შენი პარტიის თავმჯდომარეს და ლიდერს აკავებენ, ბუნებრივია პროცესები სხვანაირად იმართება უკვე. მithumetes იმ ახლა ზოგადად შევხედოთ ხო სურათს ქვეყანაში რა ხდება. ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა რომ იმოქმედოს საერთოდ კანონ გარეშე, ესე იგი ფიქრობს რომ ახლა მისთვის რაღაც კუნთების თამაში და ზალის დემონსტრირების დრო დადგა, არა და ეს პირიქით მის სისუსტის ნიშანია. ეხლა ნიკას მაგალითს რა ვიყოთ, ხო საერთოდ აბსურდთან აქვს ეხლა საქმე უყურეთ. როდესაც ნიკას თავის დროზე გირაო შეუფარდეს, ამავე დროს შეუფარდეს შინაპატიმრობა და ამავე დროს დაადეს სამაჯური. კი ბატონო. ერთდროულად ამდენი აღკვეთი ღონიძიება, ესე იგი წინასწარი პატიმრობაზე, წეაზე, როდესაც წინასწარი გახლებთ, არ არსებობს, რომ ფიქრობთ არ არსებობს. ოდიში ახლა პოლიტიკური პროცესი ვითარდება. როგორია პოლიტიკური სურათი ქვეყანაში? ძალიან დაძაბული, ეს ერთი სიტყვითაც ასე ჩანს. პანდემიური შეზღუდვების ფონზე, პოლიტიკური კრიზისის ფონზე, ეკონომიკური კრიზისის ფონზე, აქ 14 წლის გოგოს გარდაცვალების ამბავზე უმოქმედობას აპროტესტებდნენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და აი ამ მუხტის გამოყენებას აპირებს ოპოზიცია. არის უკიდურესად მძიმე ვითარება ქვეყანაში. მართლაც აი იმის იქით რომ აღარ შეიძლება უკვე ისეთი მძიმე ვითარებაა და ამაზე უფრო მთლიანად პასუხისმგებელია ქართული ოცნება რომ აი ესეთ ჩიხში შეიყვანა დღეს ქვეყანა. საიდან დავიწყოთ ახლა? ხო სახეზე გვაქვს უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი. ძალიან დიდი შანსი და ალბათობა არსებობს იმისა, რომ ქვეყანაში იყოს ერთპარტიული პარლამენტი. არის უმძიმესი ეკონომიკური კრიზისი და ეს შემდგომი თვეები, ანუ ეს მარტი, აპრილი, მაისი, ეს იქნება, არ ვიცი, ალბათ მართლა ჯოჯოხეთი იქნება ისედაც გაჭირვებული ჩვენი მოსახლეობისთვის, ხო? რომელსაც უკვე ყველანაირი აბსოლუტურად რესურსი და მარაგი ამოეწურა არსებობის, ხო? სახეზე გვაქვს პანდემია, რომელსაც ხედავთ თუ როგორ უმკლავდება ხელისუფლება და ჯერჯერობით აი არც ჩანს სინათლე გვირაბის ბოლოს თუ როდის შემოვა ვაქცინა და რა ვაქცინა შემოვა ქვეყანაში. ყველაფერ ამის ფონზე ბუნებრივია რა თქმა უნდა ვითარება არის უკიდურესად გამწვავებული და შესაბამისად ეს პროცესები ბუნებრივია ასე არ ჩაივლის. ანუ ასე არ ჩაივლის, იმიტომ რომ ჩვენმა მოსახლეობამ უკვე ძალიან ბევრი ითმინა, ძალიან დიდი მოთმინების უნარი აქვს ზოგადად, როგორც აღმოჩნდა და მთელი ეს 8 წელი ითმინა აი ეს გაუსაძლის მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაში იყო, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი და ყველაფერს აქვს ბოლო წერტილი, ხომ? ეს ბოლო წერტილი უკვე დასმულია პრაქტიკულად და ჩვენ, როდესაც განვაცხადეთ, რომ ჩვენ არ შევდივართ პარლამენტში და უარს ვამბობთ სადეპუტატო მანდატებზე, ეს ახირება კი არ იყო ჩვენი. ეხლა სხვა მერწმუნე რობოტ, ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ იყოს პოლიტიკაში, ხო, მისთვის ერთ-ერთი ყველაზე საპატიო სტატუსი არის დეპუტატის სტატუსი და პარლამენტარის სტატუსი და როდესაც ამას უარს ამბობ, ხო, და ამბობ არა მხოლოდ რაღაც ერთი პარტია, მთლიანად ოპოზიციური სპექტრი ამბობს უარს ამაზე, ესე იგი სასწორზე დევს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. სასწორზე დევს შენი ქვეყნის მომავალი, რომელსაც უნდა იბრძოლო და მეტი გზა არ დაგიტოვა ხელისუფლებამ გარდა იმისა, რომ საპარლამენტო ტრიბუნაზე თქვა უარი და ეს პოლიტიკური პროცესები გადაიყვანა უკვე ქუჩაში. ბოლო კითხვა მაქვს, არმაზ ახლედიანმა თქვა ასეთი რამ, რომ რჩებაო შთაბეჭდილება, რომ ზოგი ძალიან გაჯიუტებულიაო რადიკალურ პოზიციაშიო, მათ შორის ოპოზიციის მხრიდან არ დაასახელა ეს ლიდერები, მაგრამ აი თუ ადამიანდელ არჩევნებზე წამოვიდა ხელისუფლება, გაჯიუტებული პოზიციის როლში დარჩება ვინმე ოპოზიციის რანგში? ოპოზიციის ფლანგზე? Ну, ვადამდელ არჩევნებზე უსულო. Да, დაგმაყოფილ და ვადამდელ. მაგალითად 2022 წელს, რაზეც თანახმა იგივე ლელო, იგივე არმაზ ახვლედიანმაც თქვა, რომ ის იწონებს ამ ასეთ წინადადებას. იცით რა, ზოგადად ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ თავარი მოთხოვნა არის ვადამდელი არჩევნები და სწორედ ეს არის იმ პაკეტის შემოდგენილი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, მაგრამ აქ არის საუბარი ვადებზეც, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ 2022 წელი არის შორს ადამიანთა არჩევნებისთვის და ეს ადამიანთა არჩევნები რაც შეიძლება სწრაფად ჩატარდეს და სწორედ ამ მიმართულებით ჩვენ პარტიაში თუ არის ერთიანი პოზიცია ამაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვიბრჯელია ამ თემაზე და ბუნებრივია, რომ ჩვენ სწორედ იმიტომ ვაპირებთ ეხლა განსაკუთრებით გააქტიურებას, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადავადგინოთ ხელისუფლებას ეს ნაბიჯი, რომ ეს ქვეყანა გამოვიდეს იმ პოლიტიკური კრიზისიდან, რომელშიც შესული არის. 2022 წლამდე ეს ქვეყანა შეიძლება ჩამოიშალოს უბრალოდ ფიზიკურად. ძალიან რთული იქნება 2022 წლამდე მისვლა.
ასეთ მდგომარეობით. მაგრამ 2022 წელს ვადამდელი არჩევნები, თუ ამ წინადადებით მოდის მეხუთე რაუნდზე ქართული ოცნება, ამაზე იფიქრებს ნაციონალური მოძრაობა? ნაციონალური მოძრაობა ნებისმიერ საკითხზე იფიქრებს, რა თქმა უნდა, იმ ოპოზიციურ ფორმატში, რომელიც არის, მაგრამ დღეს ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ეს არჩევნები უნდა გაიმართოს 2021 წელს. დიდი მადლობა ზაალ, უდუმაშვილს იმისთვის, რომ საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის პარტიის სახელით.